ქვენუყურებთ მეცხრე არცხრას და ზენათი ალაზაშვილთან ერთად საღამოშვიდობის რამდენიმე წუთში თქვენ ნახავთ. ცვლილებების საკონსტიტუციო ცვლილებათა პროექტში უმრავლესობა ადასტურებს, რომ კონსტიტუციას ბიძინა ივანიშვილის გამოცვლის. Мы შეგვიძლია განვიხილოთ ის საკითხი, რომ კონსტიტუციაში არა ბოლო 10 წლის განმავლობაში საცხოვრებელი ცენზი იყოს, არამედ ვთქვათ შევამციროთ და 5 წელი. მოვალეთა რეესტრი 10000-ობით მოქალაქეს ბინების დაკარგვა ემუქრება. ძალიან ბევრი აღმოჩნდა ის სრულიად არაინფორმირებული. და 200 მეტრის მანძილზე აი ესე მოდიოდნენ ქუჩაზე, აი ესე ხტუნ-ხტუნობით. ალვანს კალიები შეესივნენ, განადგურებული საძოვრები და სარჩოს გარეშე დარჩენილი სოფელი. ქვენსას ვცდილობთ და ვარ გამოვალს. რამდენი წელია რაც ბიძინა ივანიშვილი საქართველოსში ცხოვრობს, ამ კითხვის პასუხზეა დამოკიდებული როგორი ცვლილება შევა კონსტიტუციაში. ივანიშვილი ამბობს, რომ საქართველოსში ცხოვრების 10 წლიანი ცენზი ვერ შეეხება, რადგან ის ქვეყანაში 8 წელია იმყოფება. ხელისუფლება აღიარებს, რომ ქვეყნის მთავარი კანონი ერთი ადამიანისთვის იცვლება, რაც იმას ნიშნავს, რომ მართლ პარტიას კონსტიტუციაში გუშინ შეტანილ ცვლილებებში ახალი ცვლილებების შეტანა მოუწევს. იმის ნაცვლად რომ მას კანონი არ დაერგვია პირველად, როდესაც მოქალაქეობა ჩამომართვა, შემდგომ მას საშუალება ჰქონდა აღედგინა კანონიერება, რომელიც მან დაარღვია. ვერც ერთი გაბედა და ვერც მეორე გაბედა. რომელი წლიდან ცხოვრობ საქართველოში, ანუ ესე მუდმივად? მე 56 წლიდან ცხოვრობ საქართველოში. არა, ეგ გასაგებია. აი ბოლოს როგორც 2004 წლიდან გამოვედით და 2005 წლიდან გადასახადებს ვიხდი როგორც მე ვარ. ბიძინა ივანიშვილის მიერ ვაგის პარკში გაკეთებულ განცხადებას საპარლამენტო უმრავლესობის პასუხი მყისიერად მოჰყვა. მართველი გუნდი ამჯერადაც მზად არის მორიგი საკონსტიტუციო ცვლილება ქართული ოცნების ლიდერს მოარგოს. ჩვენ შეგვიძლია განვიხილოთ ის საკითხი, რომ კონსტიტუციაში არა ბოლო 10 წლის განმავლობაში საცხოვრებელი ცენზი იყოს, არამედ ვთქვათ შევამციროთ და 5 წელი, მეტყვი პირდაპირ ვიტყვი. ჩვენი მიზანი კანონ პროექტის განხილვისა იყო ის, რომ წერტილი დასმოდა ერთხელ და სამუდამოდ იმ სპეკულაციებს, რომ თითქოს ხელისუფლება უკრძალავს ვინმეს საარჩევნო პროცესში მონაწილეობა მიიღოს. კოალიცია ქართულ ოცნებაში აცხადებენ, რომ ნაციონალური მოძრაობა პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილის იმ გადაწყვეტილების გამო აღმოჩნდა რთულ სიტუაციაში, რომლითაც ბიძინა ივანიშვილს მოქალაქეობა ჩამოერთვა, შემდეგ კი აღდგენაზეც უარი ეთქვა. ცენზი რამდენი დაწესდება, როგორი ანგარიშებენ, რას ანგარიშებენ, სიტყვა მუდმივში რა აზრს ჩადებენ და რომელი კანონის გაგებით მუდმივს მოიაზრებენ, ეს მათი საქმეა მთლიანად. მათ თვითონ ჩაიგდეს თავი გამოუვალ პოლიტიკურ და სამართლებრივ მდგომარეობაში და დაე თვითონვე გამოიყვანონ თავიანთი თავი ამ ჩიხიდან. საკონსტიტუციო ცენზთან დაკავშირებით პარლამენტში ქრისტიან-დემოკრატების ალტერნატიული პროექტიც არის შესული, რომელიც საქართველოში ცხოვრების ცენზის 10 წლიდან 3 წლამდე დაწევას ითვალისწინებს. მიზეზი, რის გამო ჩვენ ამ პროცესის ინიცირება მოახდინეთ, იყო სწორედ ის, რომ ივანიშვილს ჰქონოდა შესაძლებლობა ლეგალურად მიეღო მონაწილეობა პოლიტიკურ და საარჩევნო პროცესში. ამიტომ მეორე მოსმენა წინ არის, მე მინდა შეგახსენოთ, რომ უკვე პარლამენტში მეორე მოსმენით დაყენებულია ჩვენი ალტერნატიული წინადადება, რომელიც ითვალისწინებს 3 წლიანი ცენზის არსებობას. მართველი გუნდი ამტკიცებს, რომ მორიგი ცვლილებებით ბოლო მოიღება სპეკულაციას იმის შესახებ, რომ ხელისუფლება საპარლამენტო არჩევნებზე ივანიშვილის დაბლოკვა სურს. გულისხმობს თუ არა საქართველოს პრეზიდენტი ბიძინა ივანიშვილს, როდესაც ის ჩრდილოეთიდან შემოსულ ფულზე, გაზპრომზე, ჟურნალისტებისა და ტელევიზიების მოსყიდვაზე საუბრობს. სააკაშვილი ბრალდებისას კონკრეტულ გვარებს არასახელებს, სხვების მიერ ლობისტური კომპანიების დაქირავებასა და დასავლეთში საქართველოს გაშავების მცდელობაზე განცხადება დღეს მან ბათუმში კონფერენციაზე სიტყვით გამოსვლისას გააკეთა. არის ჩილოეთიდან ჩაკეტილი ოკუპაციის მიერ. ასობით მილიონი იხარჯება პირდაპირ ფულის ჩილოეთიდან მოსულის, გაზპრომის და სხვის, იმიტომ რომ მოისყიდონ ჟურნალისტები, მოისყიდონ ტელევიზიები, მოისყიდონ ლობისტური კომპანიები, ყველა ლობისტური კომპანია იქირავეს საერთოდ, რაც ასობს დღეს ვაშინგტონში და ევროპაში, ოღონდ საქართველოს გააშავონ. ამ პროპაგანდის მოკლეს ყველაზე უებარი საშუალებარი ერთი, ჩამოყვიდე საქართველოსა შეიძლება თლახო. ის ვინც ჩამოვა თავის თვალით საქართველოში პირველად განათებულ ვენახებს დაინახავს, ასე უნდა მიხეილ სააკაშვილს. მცხობელი ყასაბი და მეეზოვე მერი, შემდეგ საქართველოს მუშა პრეზიდენტი წყავს. პრეზიდენტი გუშინ ჯერ სამშენებლო მასალას ეზიდებოდა, შემდეგ კი რკინის კონსტრუქციებს ადუღებდა. მუშაობით გადაღლმა კი უცნაური ინიციატივები გააჟღერა: აეროპორტთან გაშენებული ვენახი და სკოლაში შესასწავლი ახალი საგანი მეღვინეობა. ეშმაკის ბორბლიანი უნივერსიტეტის შემდეგ პრეზიდენტის მორიგი ინიციატივა თბილისის საერთაშორისო აეროპორტს უკავშირდება. მიხეილ სააკაშვილი აეროპორტთან ვენახის გაშენებას აპირებს. აეროპორტთან ახლა ბერიას თქვა გამოყო დიდი მიწა, დავრკო ძალიან დიდი ვენახი. რო და გავანათოთ ხამერო სტუმარო წამოა პირველად დაინახოს იყოს ვენახი.
President Mam initiative is a machine de Ganatskadarat Skuldanshi Professor Ecologist Mishena Bubashi Piradat Miromonatileoba. Michel Sagashulis informatsi to tres Sakartoloshi Shemdurabuba Magalianas Gaurabis Gamusa Sureli Professia. Echla, one picture Shemdurabis Atastel Samido Utkida Zoksutiata Slavi. Magal Shemdurabu Shedabuza, Parliament Santi Dwezabit. Obiecte mamushavi adamiane bixsene benro Michel Sagashulis qualaze uqet shemdugebloba gamoubida. Mogesrenebat prezidenti am sakmistvis akha professionalizmit ar gamourcheva, magram rogorz davtsqebistvis zan kargi iqo. Shemdugeblobis shemdeg prezidenti bets mevenakheobashi tsdis, tuntsa azrta svadasvaobas itsos misi initsiativa aeroportutan venakhis gashenebastan dakavshirebit. Sadats ari venakhis adgili ik nu gadaashenben da ik datovan. Zalian storia. Մե ձալիան մի ղար Սակաշվիլի, աս ջեր ռոմ մի միտես իսա պրեզիտենտատ, մե աս ծոցխալի ռովիքնեմի, բել աս ջեր ծավալ խմաս միպցեմ Սակաշվիլիս է։ Աշջեր խմիս միցեմիս մոսուրն է, կալբատոնիսկան գանսխոյաբից հա կոնսուլտացիո կոմպանիա ջեպրաշի միչն է մերում սկավսի պիար կամպանիիս պոնձը պրեզիդենտ Սարչենու էլեկտորածը գավլումիս մողթենա գավուջիրտեպա։ Քուչաշի գամոգիտխուլ տա ումրևլուսուբա աղնիշնոցրո Միխել Սակաշվիլիս ինիցիատիվեմի ուծնա ուրի մագրամ սա ինտերեսուա, սազոգադոյպա պրեզիդենտիս Մորիգի Սուրույլեմիս մոլոդինչիա։ Rabedielis, Atiatasovit, Ojak, Simpiro, Bepshirota, Mevaleta, Datsis, Aranari mechanism, Yara selves. Bankabis in a sacrate of all the Bulebabism Kone Samos, the Shudiatas, Mokalake, Konevis, Dagargus, Artris in a shedgas. Amisgarda, Electron Reshi, Problem, Recreatis, Ponekid, Samosiatasipiri, Ritzheba, Romotagan, Valis, Zulebitam, Reba, Sahamtipo, Wahles, Momol, Shimoitos. My sister, and Arsulevis, Eron Bureaus, Mevaleta Sakutrabis, Gari, Suplebauke, Sasa Martogan Hill, Garashed Leva. Բանկեպիս մովալետար աոտենովիս դիսպոնձ է աղսրուլեպիս բիուրոս բիուջետի շեուսեպիս գիտեղու պրոգամարդիվ է բուլի սաշուալ է բայեցլևա։ Չետքովինեպիս բիրովիս շեուսրուլեպլովիս շեմ տխովաշի սախանցիպո Ուկոնելի դա հատակիմ ադամիանիս գոմարյովա շեիցրվա սոցիալորը թուպրո գահուսածլիս իղոս վիդրե դապատ իմրևուլիս դա էս արիս դամոգլիս մախոլի ռոմել ձալիան դիդի ռաոդենումիս ադամիանիս թավզե դայեկի դա։ Պրոբլեմ Maximal Rastrafat, Tiloptron, the Obiotura, Hammerland, Mugotlaz, what Ileba, this mechanism may be Chartos from Elskanum, the Blovitak Spears, Minija Bully, Berolrekshimisat with Roman, Taitswas, Tavisi, Ulebabi, Shesabamisat, Saris Aram Holod, Kotakashabul, Maturis, Konevis, Realizatias, and Akashabuli, Savasagas, Hadoval, the Bulabishes, Lebas, and Asashamko. Մովալետա սուբսիդիրևից գզիտ սախանց պոտացույս մեկանիզմեպիս ամուշավեպաս էկոնոմիստեպիս էրդիչ գուպի կատեգորի ուլատ ուարխովս։ Լատո պապավո գանմարդավուսրոմ էկոնոմիք որ պրոգնոշի շեստոմա մոգալակայիպիս դիդման ացիլումա Եկոնոմիստի թեմուր մուրգուլիամի իչնեուսնում առասայի մետո բիզնես կարեմոս պիրոբեպշի, պինած չենևլովիս ադը սամոխմարևլոս եսխեպիս ուստի գադախտիս ունարով մոսախլեովիստիս սետմետանդ մձիմի աղմուշտա։ Սան պրոբլեմը խոարարի մարդոյ իմ Սամոզաշույդի աթաս ադամիանշիր, ումեսաց ուշուալոտ աղսրուլեպիս բյուրո էձևզտա մատքոն է բազիարի որի ենտիրեպուլի։ Սա աղսրուլեպոց արմոյ է բատա նորմատիվի մովալիթա խել Թվիլիսիս մերիամ կոմպանիա գրին սերույստան խելշեք ուլեպա գաղոք մատա սակմե շեսաս ալատ ծամարդալ դանցոլ օրգանու էպս գադասա։ Սակմե խեպա աթաս լարյանք ուի պարոս էպս ռոմելից բարատաշուլիս կուչազը դարգ է։ Սարդո Կոմպանիա գրին սերույս բարատաշուլիս կուճազը դարգուլի, ասոցիկ ուի պարոսի սաբաժոզը թերտմենտ ետը շվիդաս էվրո դակուս տեկլարի ռեբուլի։ Մունիցիպալիտեց կյամ խեբիշը ձնա օրը սոզդո խութի ատասի լարի դա ուջտա։
არცერთი კაპიკი ჯერ არავის არ შერჩენია ამ სახელმწიფოში და არ შერჩება, იმიტომ რომ ეს არის ხალხის ფული. და ის უნდა დაიხარჯოს ისე და იმგვარად, როგორც არის კანონით გათვალისწინებული და არა 800%-იანი მოგებით. მერია უკვე გაფორმებული ხელშეკრულებით არასამთავრობო ორგანიზაციას საერთაშორისო გამჭვირვალობის განცხადების შემდეგ დაინტერესდა. რამდენიმე კვირის წინ ორგანიზაციამ ხეების შესყიდვის შესახებ დეტალური ინფორმაცია გამოაქვეყნა. Tu sakme guaqs sakhaltsipos aghsrebis aramiznobri kharjostan am shemtkhovashi sheizleba mimtsadebelits ikos pasukhesgebeli tuntsa kholod mimtsadebeli ver ikneba da pirolikshi pasukhesgebloba imaze ro muzrimal qopil iknes sakhaltsipo aghsrebis miznobrivi kharjo da rom tenderi satanado chatardes ekitsreba shemtsqidol mkhares Green Service-ის წარმომადგენლებმა ჩვენთან გასაუბრება არის ურეს მერის განცხადებიდან ცოტა ხნის შემდეგ კომპანიამ სამუშაო დღე დაასრულა არავინ არ არის მუშები ყველა დასულია და დაუკეტუნეთეს კიდე და ამ დროს ამთავრებთ ხოლმე სამსახურს Green Service 2011 წლიდან თბილისის მერიასთან 29 ხელშეკრულება აქვს გაფორმებული მათი საერთო ღირებულება 7 მილიონ ლარს ცილდება კომპანიის მფლობელი თბილისის მერის ყოფილი მოადგილე და ძველი თბილისის ყოფილი გამგებელი ლაშა ფურცხვანიძეა ტენდერის დოკუმენტაცია სამართალდამცველებს უკვე გადაეცათ კალიების შემოსევა კახეთში მოსახლეობა სოფლის მეურნეობის სამინისტროსა და ადგილობრივ ხელისუფლებას უყურადღებობაში ადანაშაულებს. ახმეტის რაიონში კალიებისაგან 7 ჰექტარზე უკვე განადგურებულია სიმინდის, ქერის და ხორბლის ნათესები. ბალახი აღარ დარჩა საძოვრებზე, რის გამოც გლეხებს საქონლის გამოყვება უჭირთ. დასახლებულ პუნქტებამდე მეტრებიღაა დარჩენილი. კახელების სიტუაციას კატასტროფა თაფასებენ ჩვენი რეპორტაჟი ალვანიდან. ზემო ალვანში კალიების სიმინდის, ქერისა და ხორბლის ნათესებს შეესივნენ. მავნე მწერებმა სოფლის ნაწილი სარჩოს გარეშე დატოვეს. ეს ის მინდორია, რომელიც კალიებმა მთლიანად შეჭამეს. საერთო ჯამში მწერებმა 700 ჰექტარი მიწის ფართობი გაანადგურეს. 1300 კომლიანი სოფელი შესაძლოა მოსავლის გარეშე დარჩეს. როგორც ადგილობრივები ამბობენ, კალიების ასეთი შემოსევა არასდროს უნახავთ. 74 წლის კაცი ვარ, მე არ მასწავლის კალიების შემოსევა. შეესია იქ და ყანებს და ძოვენ ყანას პირდაპირ. მაროკოული ჯიშის კალიას ალვანელები საკუთარი ძალებით ებრძვიან, თუმცა გლეხებს მოსავლის გადარჩენის იმედი აღარ აქვთ. ხელდაკრეფილი ხوار ვიდგმები და რაღაცა ყოველგონეს ხმარობ რომ რაღაცნაირად იქნებ ნაწილი მაინც გადავარჩინო. გასხავთ ჩვენსას ვცდილობთ და რა გამოარ ვიცი. განადგურდება ვას უწავა კრუხში წავა კრუხში მოიქცევს და რაღაცა სიტუაცია რომ ძიმია, ამას ზემო ალვანის რწმუნებულიც აღიარებს. დავით ქააძის განცხადებით არსებობს საფრთხე, რომ სოფელი არამარტო ყანების, არამედ ბოსტნის გარეშეც დარჩეს. აქტიურად საძოვარი განადგურებულია, ყანებსაც მოედო უკვე და გარკვეულ ვექტრები განადგურა. მავნე მწერებთან საბრძოლველად სოფლის მეურნეობის სამინისტრომ ალვანში სპეციალური ტექნიკა გაგზავნა. სპეციალისტების განცხადებით კალიები ადრეულ ეტაპზე უნდა განადგურდეს. სხვადასხვა პრეპარატები გაგვაჩნია კალიების საწინააღმდეგო სხვადასხვა ტექნოლოგიები გაგვაჩნია ახლა ამ შემთხვევაში ჩვენ ვიყენებთ ცერემოცულობიან შემასხურებელ აგრეგატს იმ შემთხვევაში თუ კალიების განადგურება ვერ მოხერხდა 5300 ალვანელი მოსავლის გარეშე დარჩება კალიების გარდა კახელებს პრობლემებს წვიმაც უქმნის ძლიერმა წვიმამ თელაველების სახლები დაუზიანა იმის გამო რომ ქალაქის ცენტრალურ ქუჩებზე რეაბილიტაცია მიმდინარეობს თითქმის ყველა სახლს სახურავი აქვს გადახტილი და შენობებში წყალი ჩადის ადგილობრივი ხელისუფლება თელაველებს დაზიანებული სახლების შეკეთებას 2-3 კვირაში პირდება თუმცა თითქმის მთელი მაისის განმავლობაში სინოპტიკოსების პროგნოზით წვიმაა გამოცხადებული ახლა მთელი აი გუში იყო გუბე უდიდესი გუბე იყო თელავის რეაბილიტაციის პროგრამამ ქალაქის ცენტრალურ ქუჩებში ათობით სახლი უკვე დააზიანა. გადახტილი სახურავებიდან უამინდობისას სახლებში წვიმა ჩადის. მოსახლეობა უკმაყოფილოა, ადგილობრივი ხელისუფლება კი თელაველებს დაზიანებული სახლდგენას პირდება. არ უთქვანთ როდის გააკეთებენ ალადაში? მოვიდნენ 70 წლის თამარ აფციაური ამბობს რომ კახეთის საინფორმაციო ცენტრის ჟურნალისტებთან საუბრის შემდეგ გამგეობიდან 20-მდე ადამიანმა მოაკითხა. მის პრობლემაზე პირველად სწორედ კახეთის საინფორმაციო ცენტრმა გაავრცელა ინფორმაცია. რო უჩივლებოდა რომ იმას ვიზა მაშინ უფრო გააკეთებენო, უფრო ჯიბში ჩაგიდგებიანო. ყველას გავეცი თავისი პასუხი. რას დამეხვენთ მე უთხარ, როცა წყალი ჩამოდიოდა და გაფუჭებულიყო, რატო არ მოხედით და არავინ არ მოხედით? აი ეს აივანი იმან დააფარა ჩემ მეუღლე. ხანდაზმული ქალბატონის მტკიცებით შესაძლებელი იყო რომ წვიმას მისი სახლი ასე არ დაეზიანებინა. ახალ სახურავს უკეთებთ, სახურავია, გარე ფასადია, რაზეც არის საუბარი. კალბატონ თამარის იმდენი არაფერი არ დაზიანებია რომ პრობლემა ქონდეს, მაგრამ მის წლოვანებიდან გამომდინარე ალბათ ღელავს.
როგორც გუბერნატორის მოადგილე ამბობს, ორ სამკვირაში დაზიანებული სახლების პრობლემა მოგვარდება და გადახურვის პროცესიც დასრულდება. ჩვენისგან არავინ არ არის დასხოვული, ამიტომ მოსალოდნელი იყო დაზიანებები და ხელშეკრულებაში გათვალისწინებული იქნება ეს ყველა პირობა, გათვალისწინებული და აღადგენენ შენებლები. 2012 წლის მარტში დაწყებული რეაბილიტაციის პროექტის ფარგლებში თელავში 150-მდე საცხოვრებელი სახლის და 50-მდე საზოგადოებრივი დანიშნულების შენობის რეკონსტრუქცია იგეგმება. რეაბილიტაციისთვის სულ 50 მილიონი დოლარის დახარჯვაა გამიზნული. რეკონსტრუქციის პროცესი შემოდგომისთვის უნდა დასრულდეს. თქვენ უყურებთ მე9:09 საათზე. რუსეთის პრეზიდენტმა ქვეყნის საგარეო პოლიტიკური კურსის შესახებ განკარგულებას მოაწერა ხელი. რამდენიმე პუნქტიან ვრცელ გეგმაში საუბარია დიდრვიანზეც და შეერთებულ შტატებზეც, თუმცა განსაკუთრებული აქცენტი დსთ-ს სივრცეზეა გაკეთებული. ცალკე პარაგრაფი ეძღვნება აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონს, რომელსაც პუტინი თანამედროვე დემოკრატიულ რესპუბლიკებს უწოდებს. გიორგი ცხვიტავა რუსეთის ხელისუფლების საგარეო ვექტორის დეტალებზე. აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონს ვლადიმერ პუტინის საგარეო პოლიტიკურ ხედვაში განსაკუთრებული ადგილი უკავია. კრემლის ვებგვერდზე გამოქვეყნებულ განკარგულებაში მითითებულია, რომ რუსეთმა უნდა განაგრძოს საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიების თანამედროვე სახელმწიფოება ჩამოყალიბების ხელშეწყობა. საქართველოს საპარლამენტო უმრავლესობის წევრები აცხადებენ, რომ პუტინის მხრიდან ამგვარი ხედვა მორიგი ცინიზმია. საერთაშორისო თანამეგობრობა არ შეეგუება საქართველოსში ოკუპაციას რუსეთის მხრიდან. არ შეეგუება. ეს თემა, როგორც ჩანს, ძალიან სერიოზულად აწუხებთ და უნდა აწუხებდეთ, იმიტომ რომ საქართველოს საგარეო პოლიტიკა და ჩვენი მეგობრების საგარეო პოლიტიკა მიმართული იქნება იქისკენ, იმისკენ, რომ საქართველოს დეოკუპაცია მოხდეს. თავისუფალი დემოკრატების ერთ-ერთი ლიდერი ვიქტორ დოლიძე მიიჩნევს, რომ ვლადიმერ პუტინის პრეზიდენტობა მინიმუმ უახლოესი 6 წლის განმავლობაში სიურპრიზი არავისთვის ყოფილა. აქედან გამომდინარე ოფიციალურმა თბილისმა აფხაზებთან და ოსებთან ერთობლივი სავაჭრო ეკონომიკური პროექტები უნდა განახორციელოს და მიმზიდველი გახდეს ამ რეგიონებისთვის. ჩვენ აფხაზებისთვის პირველ რიგში და ოსებისთვის უნდა გავხდეთ სანდო პარტნიორი, სანდო თანამოქალაქე და ეს განცდა უნდა გაუჩინოთ მოსახლეობას, რასაც აუცილებლად შეუწყობს ხელს შემეს აზრით კულტურული სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების გარღვევა. პუტინის ხედვაში კიდევ ერთი პუნქტი ევრაზიურ კავშირს ეხება. რუსეთი 2015 წლის 1 იანვრისთვის ერთიანი ეკონომიკური სივრცის ჩამოყალიბებას გეგმავს ბელორუსთან და ყაზახეთთან. პოლიტოლოგი ნიკა ჩიტაძე მიიჩნევს, რომ უახლოეს წლებში რუსეთი შეეცდება გაზარდოს საკუთარი გავლენა ყოფილი საბჭოთა კავშირის სივრცეზე. გარკვეული ასე ვთქვათ, სახელმწიფოთა შორის კავშირი ჩამოყალიბდეს გარკვეული ეროვნული სტრუქტურებით, სადაც თქვათ რუსეთს მიეცემა გარკვეული თქვათ კარბლანში, რომ შეინარჩუნოს თქვათ ეს ურთიერთობა და პირიქით გააძლიეროს საკუთარი გავლენა. მკვლევარები მიიჩნევენ, რომ ევრაზიის კავშირის შექმნა ერთგვარი ხერხია რუსეთისთვის, რომლისთვისაც ნომერ პირველი გამოწვევა დემოგრაფია. საერთაშორისო ორგანიზაციების პროგნოზით 2025 წლისთვის რუსეთი 11 მილიონ ადამიანს დაკარგავს. ჯერ არაშენებული ქალაქის განსაკუთრებული სტატუსი პრეზიდენტი ლაზიკასთვის საკონსტიტუციო ცვლილებებს და განსაკუთრებულ პირობებს ითხოვს. წინადადება პარლამენტში უკვე ინიცირებულია, შექმნილია კომისიაც, თუმცა კომისიის წევრებისთვისაც გაუგებარია, რას ითხოვს პრეზიდენტი ლაზიკასთვის. ქალაქი, რომელიც ჯერ არაშენებულა, მაგრამ მის განსაკუთრებულ სტატუსზე პარლამენტში მსჯელობა უკვე დაიწყო. ლაზიკას განსაკუთრებულობა კონსტიტუციით იქნება გამყარებული. პრეზიდენტის ეს ინიციატივა საპარლამენტო უმრავლესობის მიერ პარლამენტში უკვე ინიცირებულია. ახალი ქალაქის მშენებლობა იმისათვის, რომ ეს ქალაქი დამკვიდრდეს არამხოლოდ საქართველოს რუკაზე, არამედ შავი ზღვის რეგიონის და მთლიანად სოფლიოს რუკაზე, რა თქმა უნდა, ბუნებრივია და მნიშვნელოვანია, რომ ამ ქალაქს ჰქონდეს სპეციალური რეგულაციები ეკონომიკური აქტივობის წახალისების თვალსაზრისით. ეკონომიკური შეღავათები, რომელზეც უმრავლესობა საუბრობს, გაუგებარია კონსტიტუციონალისტებისთვის, რადგან გარკვეული ფინანსური შეღავათების მიენიჭებისთვის კონსტიტუციაში ცვლილებების შეტანა საჭირო არ არის. თუ გავიხსენებთ იმას, რომ სააკაშვილმა ლაზიკა თავის პირმშოდ გამოაცხადა და ამ პირმშოსთვის უაღრესად სასათბური პირობების შექმნის სურვილი, შეიძლება გამოიხატოს იმაში, რომ იმდენად ფართო თვითმართველობის უფლებები მიეცეს ამ ქალაქს, რომელიც უტოლდება, თქვათ, პოლიტიკურ ავტონომიას. კონკრეტული კანონპროექტის სტატუსის შესახებ არ არსებობს. უკვე შექმნილია კომისია, რომელიც საბოლოო კანონპროექტზე იმჯელებს, თუმცა თავად კომისიის წევრებისთვისაც ამ ეტაპზე ბუნდოვანია, რა სახის სტატუსს ითხოვს ინიციატორი, ანუ პრეზიდენტი. რამდენადაც ჩვენ ვიცით, პრეზიდენტის სურვილია, რომ ჰქონდეს რაღაც განსაკუთრებული სტატუსი თვითმართველობის.
და ამდენად უნდა შემოვიდეს კონსტიტუციაში ესეთი ცვლილება. ისეთი რაღაცა პოლიტიკური უფლებები მიანიჭოს ამ ქალაქს და ამ ქალაქს, რომ რეალურად ეს მოდის თქვა, კარგა ეფექტურად არ კონტროლდებოდეს ქართული იურისდიქციის მხრიდან. პრეზიდენტის ამ მუნდოვანი ინიციატივის შესახებ უფრო დეტალური ინფორმაცია შევლოდებიან როგორც კომისიაში, ასევე საკანონმდებლო ორგანოში. ტელეკომპანია მეცხრე არხს საკაბელო კომპანია სუპერტი იგივე ყოფილი აიეტიქსელსი ჩართვაზე უარსეუბნება. წერილში ნათქვამია, რომ ამჟამად კომპანიას არხების რაოდენობის გაზდის ტექნიკური საშუალება არ აქვს. 40-მდე უცხოური არხიდან კი ვერცერც ვერ ამოაგდებს. მედია ექსპერტები ინფორმაციის მრავალფეროვნების აუცილებლობაზე საუბრობენ. საკაბელო კომპანია სუპერტივიში კი მეცხრე არხის ჟურნალისტები დირექტორთან არ დააკავშირეს. სუპერტივის წერილში ნათქვამია, რომ კომპანია მაღალ რეიტინგული უცხოური არხების შემცირების ხარჯზე მეცხრე არხის ჩართვას მიზანშეწონილად არ მიიჩნევს. საკაბელოს ქსელში ინდური ფილმების, პოკერის, რამდენიმე სპორტული და მუსიკალური არხით შედის. ჩვენ მთელი დღის განმავლობაში ვცდილობდით საკაბელო კომპანიის დირექტორთან გასაუბრებას, მაგრამ გიორგი ხორხელთან არც კომპანიიდან და არც მისი ოჯახიდან შეგნებულად არ დაგვაკავშირეს. მედია ექსპერტ ლაშა ტუღუშის აზრით, მსგავსა კითხებზე უარის თქმა საკაბელოების მხრიდან ხშირ შემთხვევაში პოლიტიკური მიზეზებით არის განპირობებული. ეხა ამ კონკრეტულ სიტუაციაზე ვერ ვიტყვი, მაგრამ როგორც წესი, ეს მიზეზი არის პოლიტიკური ხასიათით, როცა არ უნდათ განსხვავებული კრიტიკული ხასიათის, არაკონტროლებადი ხასიათის მედიები მიუშვან მაყურებელს. ტელეკომპანია მეცხრე არხის გენერალური დირექტორი კახაბექაური ამბობს, რომ სუპერტივის გარდა მეცხრე არხის ჩართვაზე არაოფიციალურად უარი თითქმის ყველა საკაბელო ტელევიზიამ თქვა. მიზეზად კი პირად საუბრებში ხელისუფლების მხრიდან ზეწოლა დასახელდა. ჩვენ წერილში დავწერეთ, მივწერეთ მათ და არამარტო მას ყველას, რომ თუ რაიმე ტექნიკური პრობლემა აქვთ და ვერ თავენ რაიმე ტექნიკური მიზეზის გამო მეცხრე არხს, გვითხრან ჩვენ ეს პრობლემები და ჩვენ ამ პრობლემას მოუგვარებთ. ანუ ჩვენ შეგვიძლია, ანუ მოვაგვაროთ, დავეხმაროთ მათ ტექნიკურ გადაიარაღებაში, რაც ხელს შეუწყობს, რომ მათ მეტი არხი ჩასვან პაკეტში, მაგრამ ამაზე გამოხმაურება არ არის მათგან. პირდაპირ გითხრეს, რომ დღეს არ გვაქვს შესაძლებლობა და ამიტომ არ ხსნავ. სუპერტივის აბონენტების ნაწილს მათ საკაბელო ქსელში ახალი არხების დამატებასთან დაკავშირებით ასეთი პოზიცია აქვთ. ერთის მაგივრად ხო, მაგის მაგვრად გვინდა ახალი, რაც კარგი იქნება, ყველაფერი მიიღება სოდოვნა. მედია ექსპერტების აზრით ერთადერთი გამოსავალი არხები, რომ საკაბელო კომპანიებისგან არ დაიბლოკოს საკანონმდებლო ცვლილებებია, რომლის მიხედვითაც საკაბელო მაუწყებლობები ტელეკომპანიებს, რომლებიც თავიანთ პაკეტს უსასყიდლოდ სთავაზობენ, საკუთარ ქსელში გაატარებენ. დღეების გასხვისება დროებით შეჩერებულია. ენერგეტიკის სამინისტროს 2012 წელს არც ერთი ლიცენზია არ გაუცია, თუმცა გარემოს დამცველები ირწმუნებია, რომ ლიცენზიები უბრალოდ აღარ დარჩა. სახელმწიფო ტყის ფონდის მიწების უდიდესი ნაწილი ან გაყიდულია, ან გრძელვადიანი იჯარითაა გაცემული. ენერგეტიკის მინისტრის მიერ ბოლო 3 წლის მანძილზე გაცემული ასზე მეტი ბრძანება ინვესტორს უფლებას აძლევს სახელმწიფო ტყე წითელ ნუსხაში შესული სახეობების ჩათვლით გაჩეხოს. სახელმწიფო საკუთრებაში არსებული ტყის ფონდი ქვეყნის ტერიტორიის 45%-ს მოიცავდა. დღეისათვის ამ მიწების 1/4 ფონდიდან ამოღებული და გასხვისებულია. სქემა ამგვარია: მინისტრთა კაბინეტი ტყის ფონდიდან ტერიტორიის ამორიცხვას ახდენს. 2005 წლიდან დღემდე ასეთი 200-მდე ამორიცხვა განხორციელდა. გათავისუფლებული ტერიტორია ეკონომიკის სამინისტროს დაქვემდებარებაში გადადის. ის კი აუქციონის სახით ან პირდაპირი პრივატიზაციით ყიდის მიწას. დღეს ხდება აი ესეთი ამორიცხვები ტყის ფონდის მიწებისთვის. მაგალითად, თბილისის მაგალითად შემიძლია ვთქვა, რომ ტყის ფონდის მიწებიდან იყო ამორიცხული ტერიტორია და გადაცემული თბილისისთვის, მაგალითად წნეცის მიდამოები, თბილისის ზღვის მიდამოები. 2008 წლის 9 აგვისტოს, როდესაც საქართველოს ტერიტორიაზე ომი მიმდინარეობდა, იმ დროინდელმა პრემიერ-მინისტრმა ლადო გურგენიძემ მორიგი ასეთი ამორიცხვისთვის მოიცალა და სახელმწიფო ტყის ფონდს თელავისა და ატენის ხეობის ტყეები ჩამოაკლო. გავრცელებული პრაქტიკა გახდა ტყის ფონდის მიწების გასხვისება, მისი სტატუსის შეცვლა პირველ ეტაპზე და შემდეგ მისი გაყიდვა სხვადასხვა ინვესტორებზე. საქართველოს ხელისუფლება ტაცებლური დაუნდობელი გზით ახორციელებს საქართველოს ბუნებრივი რესურსების გასხვისებას, რომლებიც სულ მალე ამოიწურება ამგვარი მიდგომის შემთხვევაში. ტყის ფონდში დარჩენილი მიწების 9/10 მეტი იჯარით არის გაცემული. გარემოს დამცველთა განცხადებით, ტერიტორიის პრივატიზება და ტყის გაჩეხვა უკვე ლიცენზიის გარეშე ენერგეტიკის მინისტრის მიერ გაცემული ინდივიდუალური აქტების საფუძველზეა შესაძლებელი. საკუთარი ბრძანებით ბატონი ხეთაგური ამტკიცებს წეც ჭრებს. ერთი წლის ვადით ეძლევათ პირობა, რომ უნდა გაჩეხონ ტერიტორია, არა აქვს მნიშვნელობა, იქნება ეს დახრილი, იქნება ეს წითელი ნუსხის სახეობა თუ იქნება რა, იმიტომ რომ ჭირდება ჰესის მშენებლობისთვის.
Ორიკვირის წინ პრეზიდენტის მიერ გახსნილი ნესკრაჰესის მშენებლობისთვის 1 მილიონი კუბური მეტრის ხის გაჭეხვა იგეგმება. ენერგეტიკის სამინისტროში კომენტარის გაკეთებაზე უარს აცხადებენ. გარემოს დამცველები შიშობენ, რომ ტყეების მასიური გაჭეხვის გამო ეკოლოგიური კატასტროფა გარდაუვალი გახდება. 8 მაისი თუ 9 მაისი, როდის უნდა აღინიშნებოდეს საქართველოს ფაშიზმზე გამარჯვების დღე? თუ ქვეყანა და ხელისუფლების ოფიციალური წარმომადგენლები მეორე მსოფლიო ომის დასრულებას 8 მაისს აღნიშნავს, რატომ არის დასვენების დღე 9-ში? ფაშიზმზე გამარჯვების ორდღიანი ზეემი კაპიტულაციის გამოცხადებიდან 67 წლის შემდეგ. ისტორიული გამარჯვების დღიდან 67 წელი გავიდა. კაპიტულაციის აქტ ცხელი 1945 წლის 8 მაისს ევროპის დროით 22 საათსა და 45 წუთზე მოეწერა. ამ დროს საბჭოთა დედაქალაქში უკვე 9 მაისი იყო. ათეული წლების განმავლობაში საქართველოს გამარჯვებას სწორედ 9 მაისს აღნიშნავდა. დღეს უკვე ახალი თარიღი 8 მაისი გაჩნდა. საგარეო საქმეთა მინისტრმა ერთი წლის წინ განაცხადა, რომ ქართულმა საზოგადოებამ ფაშიზმზე გამარჯვება ევროპული დროით 8 მაისს უნდა იზეიმოს. საგარეო უწყების წარმომადგენლებმა ეს თარიღი წელს ევროპული დროით იზეიმეს და უცნობი ჯარისკაცის საფლავს პატივი გუშინ 8 მაისს მიაგეს. პარლამენტმა კი ომის ვეტერანებს დღეს უმასპინძლა. ველი წელი რო დაიწყება, ველოდები ამ დღეს. იმდენად მიყვარს ეს გამარჯვების დღე. 9-ში მოეწერა ხელი. გამარჯვების. აჰა. კაპიტულაცია ბეზაგაოროჩი. 8 თუ 9 მაისი, როდის უნდა აღნიშნოს ქართულმა საზოგადოებამ გამარჯვების დღე? ისტორიკოსი გიორგი ოთხმეზური ფიქრობს, რომ გამარჯვების დღის 9 მაისს აღნიშნვის ტრადიცია არ უნდა შეიცვალოს. ეს არის ის დღე, როდესაც გამოცხადდა მთელ საბჭოთა კავშირში, საბჭოთა კავშირში შემავალ ქვეყნებისთვის და ხალხებისთვის გამოცხადდა გამარჯვების დღე. ახალი თარიღის მიუხედავად, ომის ვეტერანებმა, მოქალაქეებმა და პოლიტიკოსთა ნაწილმა 67 წლის ტრადიციას არ წელს უღალატა და გამარჯვების დღე 9 მაისს ვაკის პარკში აღნიშნა. გაეროს გადაწყვეტილებით 8 და 9 მაისი ორივე თარიღი ფაშიზმზე გამარჯვების დღედაა აღიარებული. საქართველოსი ხელისუფლება უცნობი ჯარისკაცის საფლავზე 8 მაისს მიდის, თუმცა ქვეყანაში ოფიციალურად დასვენების დღე 9 მაისია გამოცხადებული. სოფლიოში მიმდინარე დღის მთავარი ამბები: ინდონეზიაში რადარიდან გამქრალი რუსული სამოქალაქო თვითფრინავის სამძებრო სამუშაოების სიბნელისა და უამინდობის გამო შეჩერდა. ჯერჯერობით უცნობია, თუ რა ბედი ეწია სუპერჯეტს, რომელიც დღეს დილით გაუჩინარდა ავიადისპეჩერები, ეკიპაჟთან დაკავშირებას ვერ ახერხებენ. მომხდართან დაკავშირებით ორი ვერსია არსებობს. სიბნელის, ძლიერი წვიმისა და ნისლის გამო სამძებრო სამუშაოები გათენებამდე გადაიდო. სუპერჯეტს მაშველები ინდონეზიის დედაქალაქიდან 100 კილომეტრში, ვულკან სალკასთან ეწევდნენ. თვითფრინავის არეკლამო ტურის ფარგლებში აზიის ექვს ქვეყანაში პირველ საჩვენებელ რეისს ახორციელებდა. ინდონეზიაში ფრენის დროს პილოტებმა დაბალ სიმაღლეზე დაშვება მოითხოვეს, სადაც მთიანი რელიეფია. ამის შემდეგ კავშირი დაიკარგა. სამუშაო ვერტფრენებმა ადგილი უკვე შეამოწმეს, მაგრამ ვერაფერს მიაგნეს. ავიადისპეჩერების უკანასკნელი მონაცემებით სამგზავრო თვითფრინავის ზღვის დონიდან თითქმის 2000 მეტრ სიმაღლეზე გაუჩინარდა. ეკიპაჟთან და მგზავრებთან დაკავშირება ვერ ხერხდება. ბორტზე 5 ჟურნალისტი იყო, ორმათგანს მობილური ტელეფონი ამ დრომდე ჩართული აქვს, თუმცა ზარებს არ პასუხობენ. ლაინერში სულ 50 კაცი იმყოფებოდა: 38 ინდონეზიის მოქალაქე, 8 რუსეთის, დანარჩენი შეერთებული შტატების, იტალიის და საფრანგეთის. ავიაკომპანია ტექნიკურ გაუმართაობას გამორიცხავს. თვითმფრინავი მეორე საჩვენებელ რეისს ასრულებდა. გაფრენისტინ ტექნიკურად გამართული იყო. ჩვენი ინფორმაციით, ლაინერი აფრენიდან 20 წუთში გაუჩინარდა. მომხდართან დაკავშირებით შექმნილია ოპერატიული შტაბი. ინდონეზიის ავიაციო კომიტეტი ორ ვერსიაზე მუშაობს: თვითმფრინავი შესაძლოა მთას დაეჯახა ან გაიტაცეს. საავარიო რადარი, რომელიც ლაინერის ჩამოვარდნის დროს უნდა ჩართულიყო, ჯერჯერობით არამოქმედებულა. რუსეთის მემარცხენე ფრონტის ლიდერმა მშრალი შიმშილობა დაიწყო. სერგეი უდალცოვი გვიან ღამით ოპოზიციის საპროტესტო აქციის დროს დააპატიმრეს. სასამართლო უდალცოვის საქმეს 10 მაისს განიხილავს. ბოლო 4 დღეში მოსკოვში გამართულ საპროტესტო აქციებზე 300-ზე მეტი დემონსტრანტი დააკავეს. რუსეთში მასობრივ დააპატიმრებებს შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტი აკრიტიკებს. საარჩევნო რეიტინგში ბარაკ ობამა მიტ რომნის 7%-ით უსწრებს. 3-დან 7 მაისამდე როიტერის და ერთ-ერთი კომპანიის მიერ ჩატარებული სატელეფონო გამოკითხვის მიხედვით შეერთებული შტატების პრეზიდენტს ამორჩეულთა 59% უჭერს მხარს. გამოკითხულთა უმრავლესობას მიაჩნია, რომ ობამას პოლიტიკა უფრო ძლიერი, ჯანდაცვის ავღანეთისა და ტერორისტთან ბრძოლის საკითხებში. ემიგრაციის პოლიტიკასთან დაკავშირებით ამორჩეულები რომნის პროგრამას უფრო იწონებენ. We know that America is going in the wrong direction.
შეერთებული შტატები არასწორი მიმართულებით მიდის, სიტუაცია უარესი ხდება. მატულობს ვალები და მცირდება მაღალანაზღაურებადი სამუშაოები, რაც საბოლოო ჯამში ქვეყანაზე აისახება. გასული 4 წელი მომდენ 4 წლისთვის დიდი გაკვეთილი იქნება. Nicolas Sarkozy, prezidentis rangshi bolo mtavrobis khdoma chaatara ministrebtan shekhodra sakmeaze upro emotsiuri aghmoshta. Sdomis shemdeg ministra kabinetis tsevrebi ziritadat prezident Sarkozys migtsevebze da mis samomavlo gegmebze saubrobne. Президент Саркозис мис профессионал момавалзе арусаобрия. Ман агнишна ром дгейдан мис схоробаши ахали пурцели гадаишлеба. Ман асеве гвитхра ром ყოველთვის ჩვენს გვერდით იქნება, თუ ამის საჭიროება გაგვიჩნდება მომავალში. დასწრებული ვარ ძალიან მალე, ყველა გააცნობიერებს რომ Саркози ბოლო 5 წლის მანძილზე განსაკუთრებულ გარემოებებში განსაკუთრებული პოლიტიკოსი იყო. დიდი რვიანის, დიდი ოცეულისა და ევროკავშირის პრეზიდენტობა, მისი რეაქცია კრიზისზე, ასევე ლიბია. მისი დოსიე და ეს მცირე ჩამოთვალი საკმარისია იმისთვის, რომ მისი თვიაბაყოთ. Nicolas Sarkozy არჩევნებში გამარჯვებულ ფრანსუა ოლანდის პრეზიდენტის უფლებამოსილებას ოფიციალურად 15 მაისს გადააბარებს. ინაუგურაციის დღის მოახლოებასთან ერთად პრეზიდენტის ოჯახისადმი საზოგადოებრივი ინტერესი იზრდება. კარლა ბრუნისგან განსხვავებით მომავალი პირველი ლედი ცნობილი ჟურნალისტია. 15 მაისიდან ელისე სასახლეში საფრანგეთის ახალი პრეზიდენტი და მომავალი პირველი ლედი გადავლენ. ბოლო 5 წლის განმავლობაში ამ კედლებში ნიკოლა სარკოზი და კარლა ბრუნი ცხოვრობდნენ. ამ ორ წყულ შორის განსხვავება თვალსაჩინოა. ფრანსუა ოლანდისა და ნიკოლა სარკოზის განსხვავებული პოლიტიკური მწამსის გარდა, მათი მეწყვილეებიც სხვადასხვა სტილისა და იმიჯის ქალბატონები არიან. კარლა ბრუნი როგორც სუპერმოდელი და მომღერალი გათხოვებამდე ყოველთვის ჟურნალ-გაზეთების პირველ ყდაზე იყო. მას შემდეგ კი რაც პირველი ლედის ტიტული მიიღო, უფრო თავდაჭერილი გახდა. ახალი პირველი ლედი კი პოლიტიკური ჟურნალისტია, ასე რომ ერთ შემთხვევაში საქმე გვაქვს შოუ-ბიზნესთან, მეორეში კი უფრო სერიოზულ კარიერასთან. კარლა ბრუნისგან ვალერი ტრიერვაილერი ჩაცმის სტილითაც გამოირჩევა. ერთ-ერთ ინტერვიუში მან აღნიშნა, რომ ცნობილი დიზაინერის კაბა მხოლოდ ერთხელ, ფრანსუა მიტერანის პრეზიდენტობის დროს სასახლეში სადილზე ეცვა. საფრანგეთის მოსახლეობის დიდმა ნაწილმა მომავალი პირველი ლედის სახელიც კი არ იცის. მისი სახელი გამიგია, მაგრამ ვერ ვიხსენებ, თუმცა სახეზე ვცნობ. წინა საარჩევნო კამპანიის დროს მომავალი პირველი ლედი ფრანსუა ოლანდისთან ერთად ხშირად ჩნდებოდა, თუმცა მედიის ყურადღების ცენტრში ყოფნას ფოტოგრაფობას ამჯობინებდა. ვალერი ტრიერვაილერი და ფრანსუა ოლანდი ერთად უკვე რამდენიმე წელია ცხოვრობენ, თუმცა ოფიციალურ ქორწინებაში არ არიან. ამ საკითხს არც უახლოეს გეგმებში განიხილავენ. ოლანდისთან მას საერთო შვილებიც არ ყავს, წინა ურთიერთობიდან კი სამ ვაჟს ზრდის. ფრანსუა ოლანდის კი პოლიტიკოს სეგოლან რუაიალთან 30 წლიანი არაოფიციალური თანაცხოვრებიდან 4 შვილი ყავს. თქვენ უყურებთ მე9:09 საათზე ერევნის მატენა დარანი მსოფლიოს უძველეს ხელნაწერთა ყველაზე დიდი საცავია. დღეს იქ როგორც მუზეუმი, ასევე უძველეს მონუსკრიპტთა შემსწავლელი სამეცნიერო კვლევითი ინსტიტუტი მოქმედებს. საარქივო საცავი, რომელშიც 33 ასომთავრული და ხუცური ხელნაწერია დაცული, სპეციალურად ჩვენი გადამღები ჯგუფისთვის გაიხსნა. ერევნის მატენა დარანი ამ საგანმანათლებლო ცენტრის შესახებ ცნობების სათავეს მე-5 საუკუნიდან იღებს. აქ მსოფლიოში არსებულ უძველეს ხელნაწერთა ყველაზე დიდი კოლექციაა. ხვდებით არისტოტელეს, ავიცენას, ხორენაცის, თეონ ალექსანდრიელის და დიონისე თრაკიელის ნაშრომებს. აქვეა დაცული მუშის ცნობილი ჰომილარიუმი. უნიკალურ კოლექციაში ქართული ხელნაწერებიც ინახება. მატენადარანის კოლექციაში 18500 ნიმუშია. აქ ინახება უძველესი სპარსული, არაბული, ბერძნული, ლათინური, სომხური, სლავური, მათ შორის ქართული გამოცემები. ქართული კოლექცია 33 სრული და 17 ფრაგმენტული ხელნაწერისგან შედგება. ზუსტად ეს არის საქართველოს ისტორიის ხუცური ხელნაწერის ფრაგმენტი, რომელიც თამარის მეფობისას მე-12 საუკუნეში შეიქმნა. ეს კი მე-15 საუკუნის ხელნაწერია, რომელშიც შემონახულია უძველესი სამყაროს ალფაბეტები. აი ზუსტად ამ ნაწილში ხუცური ანბანი, აქ კი კავკასიური ალბანეთის დამწერლობა ჩანს. საარქივო საცავი სპეციალურად ჩვენი გადამღები ჯგუფისთვის გაიხსნა. ტემპერატურული რეჟიმის დაცვით აქ 100000-მდე ისტორიული დოკუმენტი ინახება. ბიბლიოთეკაში თავმოყრილია იშვიათ გამოცემათა ეგზემპლიარებიც. გარდა უნიკალური მონუსკრიპტებისა, ამ საცავში ასევე დაცულია 150000-ზე მეტი წიგნი, რომელთა შორის ქართულებსაც ხვდებით. მატენა დარანის სარესტავრაციო ლაბორატორია. ეს წიგნი 1329 წლის დათარიღებული ფსალმუნია. ვასპურაკანული სკოლის მოხატულობას კონსერვაცია უტარდება.
Матена Дарани, сареставрацио лабораторияში სხვადასხვა ენაზე შესრულებული ხელნაწერები შემოდის. Სულ ახლახან დავასრულეთ 180 ებრაული თორას რესტავრაცია. Მანამდე საკონსერვაციო სამუშაოები შუა საუკუნეებში შესრულებულ ქართულ ხელნაწერებსაც ჩაუტარეთ. Саремонто სამუშაოების დასრულებისთანავე 28 მაის Матена Даранის ძირითადი დარბაზის საზეიმო გახსნა დაგეგმილი. Ხელნაწერთა სრული კოლექცია ამჟამად კომპლექსის სხვადასხვა შენობებშია გადანაწილებული. Იავნანა საფრანგეთში საქველმოქმედო კონცერტს გამართავს. სოფლიოში აღიარებული ქართველი მომღერლები პარიზის საკონცერტო დარბაზში იმღერებენ ღონისძიება საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის აღსაყდრებიდან 35 წლის თავს ეძღვნება. Სამების საკათედრო ტაძრის მგალობელთა გუნდი პარიზული გასტროლებისთვის ემზადება. საფრანგეთის ისტორიულ დარბაზ სალპლეიელში მათ 18 მაისს უნდა იმღერონ. ჩვენი გუნდისთვის ძალიან მნიშვნელოვანია უწმინდესი სადმე მიზრული კონცერტში მონაწილეობა. ჩვენ შევასრულებთ მის დაწერილ საგალობლებს და ასევე შესრულდება ძველი ტრადიციული ქართული საგალობლების ეკლესიო და ხალხური სიმღერები. იავნანას მიერ ორგანიზებულ კონცერტში მონაწილეობას 200-ზე მეტი ქართველი მუსიკოსი მიიღებს. ეს არის ჩვენი სამების გუნდი, ევგენი მიქელაძის სახელობის ეროვნული სიმფონიური ორკესტრი, ანსამბლი შვიდკაცა, ოპერის გუნდი და სოლისტები, სოფლიოში მოღვაწე ქართველი საოპერო ვარსკვლავები. კონცერტში მონაწილეთა შორის არიან პაატა ბურჯულაძე, მარიამ როინიშვილი, ლიზა ბაგრატიონი, თამარ გვერდწითელი, თეონა დვალი, ანსამბლი შვიდკაცა, ნატო მეტონიძე. ვასრულებ ბიძინა კვერნაძის არიას შუშანიკის წამებიდან. მე მგონია, რომ ასეთი მნიშვნელოვანი არც ერთი კონცერტი არ არის ყოველ შემთხვევაში ამ ჩვენ ბოლო დროის ისტორიაში. ღონისძიება თემატური თვალსაზრისით რამდენიმე ნაწილად იყოფა. კონცერტი ძველი ქართული საგალობლებით და ხალხური სიმღერებით დაიწყება. შემდეგ საოპერო და საესტრადო მომღერლები ქართველი კომპოზიტორების ნაწარმოებებს შეასრულებენ. კონცერტის ბოლოს კი მაყურებლები კათოლიკოს პატრიარქის საგალობლებს მოისმენენ. საღამოს თვითონ ქვია სანქტუს, რაც თქვენ იცით, რომ ნიშნავს წმინდა არს და მთელი მსოფლიოდან ჩამოდიან ქართველი სოლისტები. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ამ საღამოს ექნება განსაკუთრებული გამოხმაურება. მოდის იქაური პოლიტიკური ელიტა, კულტურის წარმომადგენლები მოდიან, დიპლომატიური კორპუსი მოდის. კონცერტ ზვიად ბოლქვაძე და ნიკოლოზ რაჭველი უდირიჟორებენ. მუსიკოსები საქართველოდან პატრიარქთან ერთად გაემგზავრებიან. Конкурабдит მე9:09-ზე ნათი ალაზაშვილთან ერთად მე ხვალამდე გემშვიდობით ნახვამდის.